Larewin.com. მეტი ვიდრე თამაში. რუსთავის მედიის მართვის კომპანია შპსი გრიკაზე ყადაღის დადებას ითხოვს. შესაბამისი წერილობითი განცხადება ეროსი კიცმარიშვილის თანაშემწემ დღეს გავრცელა. პარასკევს 20 იანვარს რუსთავის მედიის მართვის კომპანია სასამართლოს მიმართავს მაესტროს ყოფილი დირექტორის ილია კიკაბიძის მიერ შპსი სტუდია მაესტროსათვის და მართვის კომპანიისათვის მიყენებული ზიანის ანაზღაურების მიზნით მის პირად ქონებაზე. მათ შორის შპსი გრიკაზე ყადაღის დადების შესახებ ნათქვამია განცხადებაში. შპსი გრიკა, რომლის მფლობელიც მაესტროს გენერალური დირექტორი ბაჩო კიკაბიძე იყო, მართვის უფლებ ჩეპესე აქცეპტს გადაეცა. აქცეპტის 80%-იანი წილის მფლობელი ბიძინა ივანიშვილის მეუღლე ეკატერინე ხვედელიძეა.